მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მეგობრებო და არხი სტუმრებო, თქვენთან ერთად არის ორქიდეომანია ციმბიდიუმებთან ერთად. ნელ-ნელა გროვდება ვიდეოთა სერია ციმბიდიუმების შესახებ. YouTube-ზე ორქიდეომანიაზე არის უკვე მთელი პლეილისტი ციმბიდიუმი და თუ თქვენ გაინტერესებთ რა მოვლენა ზოგადად ციმბიდიუმი, მისი სამშობლო, კლიმატური პირობების შესახებ, მოთხოვნები და აუცილებელი რჩევები, როგორ ვიქცევით, როდესაც ციმბიდიუმი მოყვავთ სახლში, შეგვიძლია ვნახოთ ეს ვიდეოები პლეილისტზე. ზედა მარჯვენა კუთხეშიც დააკვირდით, გამოჩნდება ძახილის ნიშანი და ეს არის ლინკი. პლეილისტზე ციმბიდიუმების შესახებ. ეს არის ულამაზესი ორქიდეა, რომელიც სულ უფრო და უფრო მეტად იპყრობს ჩემს გულს და რა თქმა უნდა, ჩემი მოწადინება, რომ ეს ორქიდეები იყვნენ კარგად და პლუს ამას მომცენ მომავალი ყვავილობა, უკვე სახლის ყვავილობა არის ძალიან დიდი და ყველაფერს ვაკეთებ ამისათვის და პარალელურად თქვენს გიზიარებთ ჩემს შთაბეჭდილებებს და გამოცდილებას. ჯერჯერობით ყველაფერი კარგად არის. შევეგუეთ გარემოს, შევეგუეთ მიკროკლიმატს, რომელიც ჩემთან არის სახლში, ორქიდეების კუთხეში და დღეს მინდა მოგიყვეთ თუ როგორ ვწყავ ჩემს ციმბიდიუმებს. როგორ გავიგოთ, სჭირდებათ თუ არ სჭირდებათ ციმბიდიუმებს მორწყვა? ეს არც თუ ისე მარტივი თემა, მაგრამ არც შეუძლებელი რუბრიკიდან. მე ვცდილობ ხოლმე, რომ ტენიანობა აღვიქვა თითით. და მეორე საკმაოდ ისეთი ეფექტური მეთოდია, შეგვიძლია გრუნტში ჩავარჯოთ ჯოხი და რაღაც პერიოდის შემდეგ, თქვა რამდენიმე წუთი რომ დავალოდოთ, 10-15 წუთი ამოვიღებთ და ჯოხი იქნება სველი. მაგრამ თემა არის შემდეგი, რომ ციმბიდიუმს უყვარს ენიანი გრუნტი, მაგრამ არა სველი, ესე რომ თქვა. ძალიან რთულია როდის და როგორ მოურწყათ. ამიტომ მე გრაფიკი შემოვიღე ჩემო მეგობრებო, რადგან თითიც ყოველთვის აღიქვას გრუნტში ტენიანობას, ჯოხიც სველია ხოლმე, ბოლომდე გრუნტს არ ვაშრობ და რა კი ჩემი ციმბიდიუმი ყვავის და მინდა რომ დიდხანს იყვავილოს, ესეთი გრაფიკი დავუდე. ყიაში ერთხელ დასხურებით ვწყავ და დღეს თქვენთან ერთად მინდა ეს გავაკეთო. სხვა დღეებში ვასხურებ ფოთლებზე, გრუნტზე ზემოდან, რადგან ზემოდან გრუნტი უფრო მალე შრება ვიდრე შიგნით და შიგნით არის ძალიან მკვრივი გარემო, ძალიან მკვრივი, შეიძლება ქოთნის ერთ მხარეს იყოს სინესტე, ქოთნის მეორე მხარეს არ იყოს სინესტე და ტენი, არ ვიცი, ამის განსაზღვრა ძალიან რთულია. ამიტომ გრაფიკი მაქვს და კვირაში ერთხელ თეფშზე ვასხავ წყალს და ამას თქვენთან ერთად გავაკეთებ. ჩვეულებრივ წყალს, ნადგამს ან აკვარიუმის წყალს ამას ვაკეთებ თვეში ერთხელ. სასუქები ჯერ არ მიმიცია, იმიტომ რომ ყვავის, რო დაიყვავილებს, შევსვავ მოსვენების პერიოდზე და ამ პერიოდზე ცალკე მინდა ვიდეო გავაკეთო, რადგან ციმბიდიუმის მოსვენების პერიოდი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამით ჩვენ ვგეგმავთ მის მომავალ მოქმედებას, ესე რომ ვთქვათ. ამიტომ გამოიწერეთ არხი ქვედა მარჯვენა კუთხეში, რაფერია სიტყვა დააკვირდით. და დღეს უბრალოდ თქვენთან ერთად მინდა ჩემი მცენარეები მოვწყა. კარგი, ჩემ შემთხვევაში არის ის, რომ აი ეს გვიმრა მოყვა ჩემს ციმბიდიუმს და გვიმრაც რაღაცნაირად მიჩვენებს ხოლმე, რომ უკვე დროა. თუ კარგად ყარაც აქვს ფოთოლი, ესე იგი მორწყვა არ სჭირდება, მაგრამ არის ხოლმე, რომ ფოთოლი ჩამოიწევს, მოიწყენს და მაშინ ესე იგი მორწყვა სჭირდება. მაგრამ ჩემ შემთხვევაში უფრო მეტი მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, ციმბიდიუმს აქვს, ამიტომ ნუ გვიმრაც, რა თქმა უნდა, მინდა რომ იყოს კარგად, მაგრამ ციმბიდიუმი მინდა რომ იყოს უფრო კარგად. სანამ დავიწყებდი მორწყვას, მეგობრებო, ერთ ვიდეოში დენდრობიუმებზე როცა ვსაუბრობდი, ესეთი ალეგორია გავაკეთე, როგორი უნდა იყოს ფსევდო ბულბოსნების გრუნტი. არის, როგორ ვთქვა, სველი და არის ტენიანი. განსხვავება არის რა? სველი, როდესაც თქვა ჩვენ რაღაც ნივთი ნაჭერი გვიჭირავს ხელში, არის სველი და ტენიანი, როდესაც არის კარგად გაძურული. ჩვენი ამოცანა არის, რომ ჩვენი ფსევდო ბულბოსნები და არა მხოლოდ ციმბიდიუმი ვამყოფოთ ტენიან გარემოში. მას ასე ვწყავ დღეს ჩვეულებრივი ნადგამი წყლით, უბრალოდ დავასხურებ თეფშზე და ველოდები. ამის გადაღებას სცენარე როგორ შეიწოვს წყალს, მე მგონი აზრი არ აქვს. ბოლო კადრს გაჩვენებ და ვიტყვი, რამდენი წუთის შემდეგ დადგა ეს ეფექტი.
ციმბიდიუმებსაც სხვა ორქიდეების მსგავსად უყვართ ჰაერის მაღალი ტენიანობა, ნუ დაახლოებით 50% მაინც უნდა იყოს, რომ ასე თუ ისე კომფორტულად იგრძნონ თავი. ქალაქის პირობებში ეს არც თუ ისე მარტივი თემაა, ამიტომ ყველაზე ხშირად დაშვებული შეცდომა რაც არის ხოლმე მცენარეების მოვლის საქმეში და ასევე ციმბიდიუმების, კონკრეტულად ციმბიდიუმების მოვლის საქმეში, არის ის, რომ ტენიანობის გაზრდის მიზნით ძალიან ხშირად და ინტენსიურად ვრწყავთ. არა მეგობრებო, დღეს მე ვისაუბრებ მორწვის ჩემს მეთოდზე, რომელიც არის აპრობირებული და ამიტომ გთავაზობთ. რაც შეეხება ტენიანობას, ამ ვიდეოს ჩავწერ უკვე ცალკე, იმიტომ რომ ტენიანობა საკმაოდ მნიშვნელოვანი და გლობალური თემაა. ანუ გავმიჯნოთ ტენიანობა, ტენიანობის აწევა მორწვისაგან. რა თქმა უნდა, მორწვა მაღლა წევს ტენიანობას, მაგრამ მხოლოდ მორწყვით. ჩვენ შეიძლება დავაავადოთ ჩვენი მცენარე, დალპეს, სულ ცოტა დალპეს, ერთბაშად დავინახოთ ეს ეფექტი, ან გრძელვადიან პერსპექტივაში ეფექტი მოგვცეს ცოტა გვიან, შევყაროთ არამხოლოდ ორქიდეას, არამხოლოდ ციმბიდიუმს, არამედ სხვა მცენარეებსაც რაღაც ესეთი დაავადება, რომელიც შეიძლება ზუსტად ხშირი მორწყვით იყოს პროვოცირებული. მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი ციმბიდიუმების მეორე მხარე და უფრო ახლოს დავათვალიეროთ ფსევდობულბები, რომ კიდევ ერთხელ მე თვითონაც დავწუმდო და თქვენც დაგარწმუნოთ, რატომ გირჩევთ ამ მეთოდს და არა სხვას. აი ეს არის მისი ახალი ფსევდობულბა. აგერ დავით, ჯერჯერობით კარგად არის ყველაფერი. მეგობრებო, როდესაც ჩვენ ორქიდეომანები რაღაც კონკრეტულ რჩევას ვიძლევით და პლუს ამას თან ვამბობთ, რომ მეთოდების კალკირება რას ნიშნავს, რომ ზუსტად ისე გადაღება მაინდამაინც რეკომენდირებული არ არის. ვამბობთ ამას იმიტომ, რომ ძალიან ბევრი რამე დამოკიდებულია იმ მიკროკლიმატზე, რომელშიც ხდება მცენარეები. ჩემ შემთხვევაში სხვადასხვა მექანიზმები მაქვს, რომ ჰაერის ტენიანობა აღწიო და 35-დან 35% იყო, აღწიე 45%-ამდე. საკმაოდ კარგი დინამიკა, თუმცა ჯერ კიდევ არ არის საკმარისი. 45 საშუალოდ, ესე რომ ვთქვათ. ზოგჯერ უფრო მეტია ხოლმე, ზოგჯერ უფრო ნაკლები, ძალიან ცუდი რომ ნაკლები, მაგრამ საკმაოდ რთულია ჯერჯერობით ამ მოცემულობაში. გავიდა ნახევარი საათი, რაც ჩემი ციმბიდიუმების მორწყვის პროცედურა დავიწყე და ამ ნახევარი საათის განმავლობაში ორივე მცენარემ განსხვავებულად დაიწყო წყლის შეწოვა. ერთის ქოთანი უფრო განიერია ვიდრე მეორისი, შეიძლება ეს იყოს მიზეზი, მაგრამ მე მგონია, რომ აი ამ მცენარეს უფრო მეტად სწუროდა, ამიტომ წყალი ფაქტიურად ბოლომდე აითვისა, ახლა ნახეთ, ძალიან ცოტა დარჩენილი. რაც შეეხება აი ამ ეს არის ჩემი ბალერინა. ძირზე დარჩა წყალი, მაგრამ 1-10 წუთში ამ წყალსაც შეიწოვს. თეფშზე შეიძლება დარჩეს წყალი, მაგრამ ჯობია რომ გადავუღარო, თუ დავტოვებთ ეს დიდი პრობლემა არ არის, მაგრამ ჯობია რომ გადავუღაროთ და პირველ ჯერზე შეუძლებელი იქნება იმის განსაზღვრა ზუსტად რამდენი უნდა დავასხათ. შემდეგ მესამე ჯერზე მაინც მიხვდებით, რომ აი ამ რაოდენობის წყალს რომ დავასხავთ მცენარემ დაახლოებით 10 წუთიდან ნახევარი საათის განმავლობაში და მოდი ავიღოთ ნახევარი საათის განმავლობაში წყალ შეიწოს ესე. როდესაც ძალიან სწურია, ერთბაშად ხდება წყლის ათვისება, როდესაც მაინდამაინც არ სწურია, ამას სჭირდება საკმაოდ დიდი დრო და მოდით ნახევარ საათზე მეც ნუღარ გავაჩერებთ. ანუ წყალი ჩემი დაკვირვებიდან გამომდინარე თავიდან ბოლომდე ვახსებდი კიდემდე, მაგრამ ეხლა ესე არ ვიქცევი, აი მაგალითად წყალი მაქვს ხოლმე აი ამ დონემდე ვასხავ წყალს და ნახევარი საათის შემდეგ დალია ნახევარზე მეტი. ხოლო რაც შეეხება ამან თითქმის ბოლომდე დალია წყალი და კიდევ 10 წუთში მთლიანად აითვისებს. თუ არ აითვისა, 10 წუთის შემდეგ მე ამ წყალს გადაორი, რადგან ჯობია რომ ფესვები იყოს ესე უფრო მშრალ გარემოში. თუ მაგალითად მე მცენარეებს დავდგავდი კენჭებზე, რა თქმა უნდა ჯობია, მაგრამ ძალიან მძიმეა და არსებობს საშიშროება იმისა, რომ გადმოვარდეს მძიმე და მაღალი მცენარეა და ჩემთან შეიძლება გადმოვარდეს. ამიტომ ციფთხილეს თავი არ სკივა და მე ესე აღარ ვიქცევი. რაც შეეხება მორწყვას, ანუ კვირაში ერთხელ, ეს არის ან შაბათი დღე, ან კვირა დღე, თქვენ როგორც მოგიხერხდებათ, თავიდან ბოლომდე არის თქვენზე დამოკიდებული, თქვენი თემა, შეიძლება გააკეთოთ 10 დღეში ერთხელ და კვირდით წყლის შეწოვის სისწრაფე, აი თეფშიდან წყლის აღების სისწრაფე, თქვენ მიგითითებთ იმაზე, მცენარეს სწურია თუ არ სწურია, დააკვირდით.
ალბათ ჯობია, რომ თქვენი გრაფიკი გააკეთოთ და ასე იმოქმედოთ, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ქოთანში ტენიანობის გაზომვა, აი ამ ქოთნებში არის საკმაოდ რთული, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება ფესვები დავაზიანოთ ხშირად ჯოხის ჩარჭობით. ანუ ჩემ შემთხვევაში, ჩემს ციმბიდიუმებს ვრწყავ ამ მეთოდით კვირაში ერთხელ, ხოლო დანარჩენ დღეებში ვასხურებ, აი აქ წვიმის ეფექტს ვაკეთებ, ვასხურებ წყალს და ახლოს ვასხურებ ხოლმე გრუნტთან და ვერ იდები, რომ აი ამ ფოთლის უპეებში მოხდეს წყალი, იმიტომ რომ ამან შეიძლება გამოიწვიოს ჯერ ფოთლების გაფუჭება და მერე მთლადუარესი ბულბების ლპობა. ასე რომ ორი თვის მანძილზე, რასაც მე ვაკეთებ, ასე თუ ისე კარგ შედეგს იძლევა. ნელ-ნელა ვიდეო დასასრულს უახლოვდება. 35 წუთია გასული, რაც თეფშზე წყალი დავასხი. ფაქტიურად ბოლომდე შეიწოვეს, მაგრამ დარჩა და რაც დარჩა, ამას აუცილებლად გადავღვრი, იმიტომ რომ არ მინდა ფესვები ეხებოდნენ წყალს. მაინც სიფრთხილეს თავი არ სკიბა, არ გამოვიწვიო ამით მე ჩემი ციმბიკოების ფესვების გაფუჭება. ასე რომ მეგობრებო, ეს მინდოდა მეთქვა ციმბიდიუმების მორწყვის შესახებ, იმ მეთოდის თუ მექანიზმის შესახებ, რომელიც ჩემთვის გამოვიგონე. ჯერჯერობით ახალი კულტურა ციმბიდიუმი საქართველოში და კონკრეტულად თბილისში, თუმცა უკვე არის, შემოიტანეს, რაც ძალიან კარგია, მინი ვერსიები და ჩვენ ორქიდეომანები უკვე ერთად ვსწავლობთ ამ მცენარეების მორწყვა, მოვლას, რადგან რა თქმა უნდა მე პირადად ძალიან ინტენსიურად ვიზიარებ სხვა ქვეყნების გამოცდილებას, მაგრამ როგორც ვამბობ, არა მხოლოდ ბინის მიკროკლიმატი, არამედ ქვეყნის კლიმატიც ძალიან განსაზღვრავს ყვავილების მდგომარეობას. აქ დავასრულებ, თქვენგან ველოდები კომენტარებს. შემდეგი ვიდეო იქნება ძალიან მალე, ამიტომ გამოიწერეთ ჩემი არხი, მინდა ისევ ციმბიდიუმებზე გავაკეთო და ან იქნება სხვა ვიდეო. თქვენ გამოიწერეთ ქვედა მარჯვენა კუთხეში თუ წითელია სიტყვა subscribe, ესეთი ჯერ ჩვენ არ მეგობრობთ, ხოლო თუ ნაცრისფერია, დიდი ხანია ერთად ვართ და მეგობრობთ, მხოლოდ ერთხელ არის საჭირო წითელ სიტყვაზე დაჭერა და ასე გამოვიწერთ არხს. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სხვა ორქიდეომანები გამიზიარებენ თავის გამოცდილებას, რომელიც დაკავშირებულია ციმბიდიუმების მოვლასთან. რა თქმა უნდა, ვეწვიოთ ძალიან კარგ ერთადერთ ქართულენოვან საიტს ყვავილების მოვლაჯი. იქაც ჩვენ ნახავთ ინფორმაციას ციმბიდიუმების შესახებ და ვიდეოს აღწერილობაში არის ლინკი. მაშა, ასე მეგობრებო, აქ მინდა დაგემშვიდობოთ, ველოდებით თქვენგან გამოხმაურებას, რადგან ერთად ეს სამყარო უნდა გავხადოთ უფრო ლამაზი.